Dekanos Georgi Mamaladzis, dghevendeli sasamartlos khdoma dasrulda. Protsesse braldebis mkharis 7 moqme daiketkha. Rogorc mediis zarmomadgenlebistvis gakhta tsnobili, chveneba aeroportis usaptkhoebis samsakhoris tanamshromlebma, sasuliero piris mezoblebma, binis mepatronem da kwiris paletris jurnalistma mistses. Dekanos Georgi Mamaladzis datsvis mkharis ganxadebit gaurkvelia tu ratom ar mimdinareobda bargis amoghebisa da dalukvis faktis video gadageba. Ra chven gvainteresebda. Namdenat შესაძლებელი იყო და რაზეც ჩვენ ვამტკიცებთ რომ ეს აღნიშნული ეგრეთ წოდებული ციანიდი ვითომ და მამა გიორგის ხონდა შესყიდული და მას მართლმართალია ჩანტაში აღმოაჩნდა მათი განმარტებებით ანუ იმ გარემოდან შესავლიდან გამომდინარე მე შემიძლია თამამოთქვა რომ ეს როგორ ხდება ეს არის პირდაპირ ჩადებული მამა გიორგის ჩანტაში უსაფრთხოების სამსახურს ყველანაირი შესაძლებლობა აქვს ყველანაირი ის გააჩნია რა ქვია იარაღი ესე რომ ვთქვა რომელთა შეუძლიათ ნებისმიერი ჩემოდანი გახსნა ჩანტა გახსნა თუ არსებობს რაღაცა გარკვეული ეჭვი რომ ის ნახება კანონს საწინააღმდეგო რამე ნივთი ან ნივთიერება ეს ერთი მეორე აბსოლუტურად კითხვაზე არსებობს თუ არა აეროპორტში სათვალთვალო კამერები აბსოლუტურად ყველგან არის იმ ოთახშიც კი სადაც მოხდა ეგრეთ წოდებული დაბუქვა ამ ჩანტის შესაბამისად მოგეხსენება ჩვენ მიუხედავად არაერთი მონდომების რომ ვიდეო თვალთვალიდან აღებული კადრები ყოფილიყო საქმეში არა თუ ჩვენ თვითონ ბრალდების ხარეს არ წარმოუდგენია და ეს აბსოლუტურად ყველაფერს მიუთითებს როგორც ბრალდების მხარემ მედიის წარმომადგენლებს განუმარტა დეკანოს გიორგი მამალაძის ბარგის ამოღება, დალუქვა და შემდეგ გახსნა წესების სრული დაცვით მოხდა. აღნიშნული პროცესის მიმდინარეობას აეროპორტის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები ესწრებოდნენ. პროკურატურის განცხადებით ყველა დეტალი ფოტომასალაზეა ასახული და საჭიროების შემთხვევაში მათი გასაჯაროება მოხდება. დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაიკითხა სულ ბრალდების 7 მოწმე, აქედან გავამახვილებ რამდენიმე მოწმის ჩვენებაზე ყურადღებას. ერთ-ერთი იყო ბიზნესმენი, რომლის სახლშიც უსასყიდლოდ ცხოვრობდა ბრალდებული გიორგი მამალაძე, აღნიშნულმა ფირმა განაცხადა, რომ მას შემდეგ, რაც პატრიარქი წაიყვანეს სამკურნალოდ ბერლინში, ბრალდებული გიორგი მამალაძე დაუკავშირდა მას და 7000 ევრო თითქოს და პატრიარქის სამკურნალოდ ჭირდებოდა, რათა წაეღო გერმანიაში. რეალურად კი სისხლისსამართლის საქმეში არსებობს მტკიცებულებები, კერძოდ ფარული ჩანაწერები, სადაც ჩანს, რომ 7000 ევრო ბრალდებული გიორგი მამალაძეს ჭირდებოდა ციანიდის შესაძენად და გერმანიაში გასამგზავრებლად. შესაბამისად კიდევ ერთხელ გამოვლინდა ბრალდებულის ტყუილები, როგორც ცდილობდა ის თანხების მობილიზებას ციანიდის შესაძენად. დღევანდელ სასამართლო პროცესზე მათ შორის დაიკითხნენ აეროპორტის თანამშრომლები, რომლებთან ერთადაც ამოღებული იქნა ბარგი, მათი თვალთახედვის არეში დაილუქა, შეიფოთა აღნიშნული ბარგი, წამოღებული იქნა პროკურატურაში, ისევ მათი თანდასწრებით გახსნილი იქნა ბარგი, ისე რომ ლუქის ძლიანობა დარღვეული არ იყო, მათ შორის შეფუთვის ძლიანობა დარღვეული არ იყო და მისი თანდასწრებით, ბრალდებულის და ადვოკატის თანდასწრებით გაიხსნა ბარგი. რის შედეგადაც ერთ-ერთი დეზედორანტის თავსახურიდან თავად ბრალდებულს გადმოუვარდა ციანიდი და ასე მოხდა მისი აღმოჩენა. დეკანოს გიორგი მამალაძის მორიგი სასამართლოს ხდომა 29 ივნისს დილის 11 საათზეა ჩანიშნული. საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელს ნიკოლოზ რაჭველს გაეროს ბავშვთა ფონდის ელჩის წოდება მიენიჭა. იუნისეფის წარმომადგენელმა საქართველოში ლაილა ომარ გადიმ მუსიკოსს აქტიური თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა ელჩის ამპლუაში ნიკოლოზ რაჭველი მომავალშიც ჩაერთვება გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ორგანიზებულ საინფორმაციო კამპანიებში, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდების უფლებების დაცვას შეეხება. თუმცა აღსანიშნავია, რომ მუსიკოსი უკვე წლებია სხვადასხვა კონცერტისა თუ საჯარო გამოსვლის საშუალებით აღნიშნული მიმართულებით აქტიურად მუშაობს. მოხარულები ვართ, რომ დღეს ვასახელებთ ნიკოლოზ რაჭველს იუნისეფის ელჩად საქართველოში. ის 2014 წლიდან აქტიურად თანამშრომლობს ჩვენთან. ნიკოლოზ რაჭველი მონაწილეობდა ყველა იმ ღონისძიებაში, რომლებიც ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას ემსახურებოდა. ის ასევე ჩართული იყო კამპანიაში, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ სტიგმის აღმოფხვას ითვალისწინებდა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობის შეგრძნება მაქვს. სტატუსის გარეშე ბუნებრივია მე და ჩემი მეგობრები ძალიან არაერთ კამპანიაში ვიყავით ჩართული, რომელიც ბავშვებს უკავშირდება და რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის ინიციირებით ხდება საქართველოში.
მაგრამ უკვე როდესაც გაქვს სტატუსი და პასუხისმგებლობა, გაცილებით უფრო ღრმა დამოკიდებულება და გაცნობიერება იმისა, თუ რა შეგვიძლია გააკეთო იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ბავშვების, სოფლიოს ბავშვების მომავალი იყოს უკეთესი. საქართველოს მე 6 მილიონი ტურისტის ვიზიტის ამსახველი ვიდეორგოლი კანის ლომების საერთაშორისო ფესტივალის პრიზიორი გახდა. კომპანია WindForce-ის ნამუშევარმა სახელწოდებით დინერვის ჯორჯია ღონისძიების PR კატეგორიაში ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები მოიპოვა და ჟიურის განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული კინოფესტივალის შედეგებსა და ქართული სარეკლამო ინდუსტრიის საერთაშორისო წარმატებაზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ პრესკონფერენცია გამართა. ჩვენ მოხარული ვართ, რომ პროექტმა, რომელიც მე 6 მილიონი ტურისტის დახვედრას გულისხმობდა, ესეთი დიდი რეზონანსი გამოიწვია საერთაშორისო დონეზე და რა თქმა უნდა ხელი შეუწყო ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას. პრემიერ-მინისტრის მონაწილეობამ კი ეს კლიპი გახადა მთელი ქვეყნის საიმიჯო რგოლად და რამდენად დიდი წარმატება დასრულდა იმით, რომ კანის ფესტივალზე ამ პრიზმა განსაკუთრებული პრიზები მიიღო. დღის განმავლობაში არის რამდენიმე ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი, ასევე კანის ფესტივალი, თუ შეიძლება შევადაროთ სოფლიო ჩემპიონატს, არის კიდე ევროპის ჩემპიონატი და თქვათ, აი ამ კონკურსეს ვაპირებთ გატარნას და კიდე რამდენიმე მნიშვნელოვანი ფორუმი, სადაც ფიქრობთ, რომ ასევე ექნება შანსი წარმატების ამ კლიპს. ამ პროექტის განხორციელება ძალიან კარგი იდეა იყო. ვიდეო კი ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. უნდა აღვნიშნო, რომ ავტორებმა ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს და მოხარული ვარ, რომ მათ ეს ძალისხმევა დიდი წარმატებით დაუფასდათ. ფიქრობ, რომ საქართველოში სარეკლამო და შემოქმედებით სექტორს საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს. თბილისის საბალეტო ფესტივალი გრძელდება. ღონისძიების ფარგლებში საქართველოში პირველად ნიდერლანდების ცეკვის თეატრი ორის დასი ჩამოდის. შემოქმედებითი ჯგუფი 28 და 29 ივნის მაყურებელს სრულიად განახლებულ პროგრამას შესთავაზებს. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელმა ნინო ანანიაშვილმა და ჰოლანდიის ელჩმა საქართველოში იოჰანეს დაუმამ პრესკონფერენცია გამართეს. ხარეებმა ნიდერლანდების ცეკვის თეატრის გასტროლებზე დეტალურად ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, საბალეტო ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება ცნობილი ქორეოგრაფების სოლ ლეონისა და პოლ ლაიტფუტის ერთმოქმედებიანი ბალეტები. აღსანიშნავია, რომ თბილისის საბალეტო ფესტივალი 21 ივნისს დაიწყო. ეს ძალიან საინტერესო ბალეტი იქნება, მე მგონი ყველასათვის, ვის ბალეტი იცის და არ იცის ბალეტი, იმიტომ რომ ეს არის ის თეატრი, სადაც იზრდებიან ესეთი დიდი ქორეოგრაფები. მრავალი წლის განმავლობაში ამ დასის ხელმძღვანელი გახლავთ ირჟი კილიანი, მე ვთვლი, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქორეოგრაფია დღევანდელ თანამედროვეობაში. ყველანი გაზრდილები არიან აი ამ სფეროში, არაჩვეულებრივი როგორი ხალხი არის, იცით, შეყვარებული თავის საქმეში და არაჩვეულებრივი პროფესიონალები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორის განქონდეს მაქსიმალური მხარდაჭერა მათ და კონკრეტულად ეს საბალეტო ფესტივალი ნამდვილად საქართველოს უკვე სხვა რუკაზე და სხვა სიმაღლეზე აიყვანს, რადგან ძალიან ბევრი უცხოელი ადევნებს თვალყურს ესეთი მნიშვნელოვანი ჯგუფების ჩამოსვლას. ხოლო ეს პროექტი თავისთავად NDT არის ერთ-ერთი თანამედროვე ბალეტის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი კლასის საბალეტო დასი და ალბათ ისევე როგორც ბალეტის მოყვარულებისთვის, ასევე ახალგაზრდა ბალერინებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ დაესწრონ და ნახონ, თუ როგორი კლასი არსებობს სოფლიოში. ნამდვილად ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რომ NDT 2 თბილისის მეორე საბალეტო ფესტივალში მონაწილეობს. ეს ჯგუფი შედგება 16 მოცეკვავისგან. ჯგუფის წევრები არიან საკმაოდ ახალგაზრდები. 16-დან 24 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას წარმოადგენენ, თუმცა მათ ამ სფეროში უკვე ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ. ზურაბ სახელაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი წყალბურთის სამოყვარულო ტურნირი დასრულდა. შეჯიბრის გამარჯვებული 96-იანების ნაკრები გახდა. მეორე ადგილი კი დინამო თბილისმა მოიპოვა. ტურნირს, რომელშიც 8 გუნდი მონაწილეობდა, თბილისის ოლიმპიურმა აუზმაუმმა სპინძლა. ძალზე კარგი ტრადიცია, პირველ რიგში ის, რომ ახალგაზრდა წყალბურთელის ხსოვნას ეძღვნება და ეს ტრადიცია თიქსა და წელს უკვე საერთაშორისო ტურნირის სტატუსი ჰქონდა. და ინტერესი ყოველწულად იზრდება, ემოციები კი ნახეთ, ემოციები სავსე ტურნირი.
სამხრეთ კორეული კომპანია Galaxy აგვისტოში მორიგი პრემიერისთვის ემზადება. ღონისძიებაზე, რომელიც ნიუ-იორკშია დაგეგმილი, კომპანიის ახალი პროდუქტის Galaxy Note 8-ის მსოფლიო წარდგინება გაიმართება. როგორც ცნობილია, Galaxy S8-ის მსგავსად მასაც გადახრილი ეკრანი ექნება და ზომითაც შედარებით დიდია. 6.2-ინჩიანი სმარტფონი დუალური კამერით არის აღჭურვილი. Ერთ-ერთი ყველაზე ძველი საკომუნიკაციო პლატფორმა Skype-ი სამომხმარებლო ბაზარზე მორიგი სიახლით გამოდის. გააზიარე, ისაუბრე და შექმენი ისე, როგორც არასდროს ეს განახლებული აპლიკაციის გზავნილია. საკომუნიკაციო ქსელის ახალი ფუნქციები ბევრად ფერადი გახდა, რაც ტექნოლოგიების მოყვარულებისთვის პროდუქტს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. დაიხვეწა ჯგუფური გვერდი და მომხმარებლებს სხვადასხვა ცხოვრებისეული მომენტების გაზიარების უამრავ საშუალებას თავაზობს. ახალი ფუნქციებით მომხმარებლებს საშუალება ეძლევათ დააყენონ ფილტრები, შეცვალონ ფერები, ემოციები და შეტყობინებებზე სასურველი რეაქცია ჰქონდეთ. კომპანია დაინტერესებულებს ამინდის პროგნოზის სიახლეებსაც სთავაზობს. Skype-ის წარმომადგენლები ამბობენ, რომ განახლებული სისტემა ამ ეტაპზე მხოლოდ Android-ის მომხმარებლებისთვის იქნება.